Tavari arhis informații, dacă avem bulia reperi ca habu a șuligi, vei cabu. Sapatrul poliției stanem șomleb ma reper, schelbor kilebi kucea și mașini de ades rodesați iz megobar calze zala dobda. Dacă avem bulia ca habu a șuligi, am droi stii zdroi biti motau sebi si izolator și im hopeba da bralis oficial urat zardgena se elo deba gergerobit ucnobia misi poziția da sebe ucnobia a hierep stuara dacă avem bulia brals. Irakli Bahta Zearkos, temis detalii sau promet sa hlapir da pirater și guiam bob zgismen tirakli. Natia, მთავარი არხის ინფორმაციით, რეპერ სხელბორკილები საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ქუჩაში მაშინ დაადეს, როდესაც კაბუ მეგობარ გოგოზე ძალადობდა. Არსებული ინფორმაციით, საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა რეპერი გამთენიისას დააკავეს, მაშინ როდესაც ის ქუჩაში მეგობარ გოგოსთან იმყოფებოდა და არსებული ინფორმაციით, სწორედ ის ქუჩაში ძალადობდა. ამ კაუზე რა დროსაც სამართალდამცველებმა ბუნებრივია მოახდინეს შესაბამისი რეაგირება და რეპერ სხელბორკილები დაადეს, ამის შემდგომ უკვე ის გადაიყვანეს სამართველოში და ახლა რეპერი ბრალის ოფიციალურ დადგენილებას დროებითი მოთავსების იზოლატორში ეოდება. საგამოძიება უწყება დაკავებულ რეპერს ორი მუხლით ჩადენილ დანაშაულს ედავება. ერთი არის სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლი, რაც ძალადობას გულისხმობს, მეორე მუხლი კი 151 მუხლი, რაც მუქარას გულისხმობს. თავად დაკავებული რეპერი აღიარებს თუ არა ბრალს, ბუნებრივია ჯერჯერობით არის უცნობი, სავარაუდოდ უახლოეს საათებში მას დროებითი მოთავსების იზოლატორში უფლება დამცველი მოინახულებს და სწორედ ამის შემდგომ გახდება უფრო მეტი დეტალი დაკავების შესახებ. ჩვენ ვიმყოფებოდით დაკავებული რეპერის საცხოვრებელ სახლთან, თუმცა ჯერჯერობით კაბუს ოჯახის წევრებს მედიასთან საუბარი არ სურთ, არც მეგობრებს აქვთ ინფორმაცია თუ ვინ იყო ის გოგონა, რომელზეც კაბუ ქუჩაში ძალადობდა, თუმცა მეზობლებს აქვთ მხოლოდ ის ინფორმაცია, რომ სამართალდამცველებმა კაბუ დააკავეს, თუმცა რას ედავება საგამოძიება უწყება, ბუნებრივია ეს მისი მეზობლები ლებისთვის არის უცნობი. Კაბუ აქ ცხოვრობს, თუ იცით? გვერდით, კი. გვერდით, დიახ და თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია, სად არის? იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი ინფორმაციით იღებთ. დიახ, ჩვენი ინფორმაციით დააკავეს და შემდეგ გაინტერესება. არ ვიცი, თარგმნა ხო? აზია და ვაფშე რა მესახში მეკურა რა ვიცი. Kaha Abuashvilis, igive Kabus Brals dges dgis gamoobashi gaatsnoben, amis shemdgom ar aris gamoritskhuli rom Tbilisis sakavako sasamartlom ukve imsjevos dgesve akhveti ghonitsiebis sakhis shepardebaze, rogorc gitkharit reperi gamteniisas sapatrulo politsiis tanamshomblebma kuchashi daakaves khalze mzavadobis gamo, gamodzieba ori mukhlit mimdinareobs mzavadobisa da mukharis mukhlit, tavat daakavebuli reperi aghiarebs tu ara Brals es aris utsnobi, saintereseoa tavat რას სიტყვის რეპერი სხდომათა დარბაში, ეს მაშინ გაირკვევა, როდესაც საქალაქო სასამართლოში უკვე ჩაინიშნება აღკვეთი ღონისძიების შეფარდების პროცესი.